რომელი გერჩევნია სექსი თუ ფეხბურთი? ალბათ უფრო სექსი, იმიტომ რომ ფეხბურთს არ უყურებ. რომელი ჯობია შენი აზრით, სექსი თუ ფეხბურთი? ჩემი აზრით სექსი, ფეხბურთი არ უწავ ბიჭებისთვის. არ უყურებ ფეხბურთს და ამიტომ სექსი ჯობია. რა თქმა უნდა სექსი. სექსი ისეთი რამე, რომელიც ღმერთთან კავშირშია და ფეხბურთი ფეხებთან არის კავშირში. ედი არაფერი არ არის. დიდი მადლობა. ფეხბურთი. სექსი. სექსი რა თქმა უნდა. მარტო ეგ არის სიკითხვა. ფეხბურთი ფეხბურთია და სექსი სექსია. შეიძლება ორივე ერთად ხო? ფეხბურთიც ვითამაშოთ და სექსიდაც დავკავდით. ნუ თავშევიკავე ფაქტ კითხვაზე პასუხისგაცემისგან.